غرمو وصلوا. მოგესალმებით. კარგი იქნებოდა ამდენი ამ წელს საზოგადოება მსოფლიო ჩემპიონობის დროს მოსულიყავით. არა, იმიტომ რომ მართლაც გავახარეთ ჩვენმა მოჭადრაკეებმა და რა თქმა უნდა მე კიდევ ერთხელ ეს შანსიც მინდა გამოვიგენო და მიულოცო ჩვენ მოჭადრაკეებს მართლაც ისტორიული გამარჯვება და ეს იმით დასტურია რომ ჭადრაკი საქართველოში არის მართლაც გამორჩეული სპორტის სახეობა, განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რომ ქართველი მოჭადრაკე ქალებმა მიაღწიეს ამდენ წარმატებას და რა თქმა უნდა გვიხარია, რომ ჩვენი ასე ვთქვათ, მუშაობის პერიოდში მოხდა ის, რაც მოხდა და ჩვენმა ქალებმა მართლაც ქვეყანა ასახელეს, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას ნამდვილად ჭირდება ესეთი გამარჯვებები და ბევრიც ჰქონია აქამდე, ბევრი გვექნება მომავალში და ამიტომ მე ორიოდეს იყვით მოგესალმებით. ალბათ თქვენთვის ცნობილია ის და ვერ მოხდა ამ ასე ვთქვათ საიდუმლო შენახვა ბოლომდე, იმიტომ რომ ჩვენ გადავწყვიტეთ რაღაც ჩემი პირადი გადაწყვეტილება მინდა და მომეხსენებინა საზოგადოებისთვის, მაგრამ სანამ აქამდე მივალ, მე მინდა რომ წარმოგიდგინოთ ის ხედვა და ის განვილი გზა, რა ჩვენ ამ მოკლე ხანში განვახორციელეთ. ეს ორი წლის წელი ნახევარი არ არის ბევრი დრო, არა იმისთვის, რომ გაკეთებულიყო ბევრი აი საქმე. რა თქმა უნდა, ამის საშუალება მოგვეცა. მინდა გამოეხმაო ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებს, გავაკეთო საგანგებო განცხადება, თუმცა თავდაპირველად ძალიან მოკლედ შევეხები ჩვენს მიერ გაწეულ სამუშაოს და იმ შედეგებს, რომელსაც სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ 2012 წლის ოქტომბრიდან მიაღწია. რაც შეეხება ახალგაზრდულ მიმართულებას, 2012 წლის ნოემბერში სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში შემოსვლისთანავე ჩვენ სამუშაო პრინციპად განსაზღვრეთ უწყებათა შორისი თანამშრომლობა სამინისტროებთან და ასევე ადგილობრივ თვითმმართველობებთან და მართლაც სანიმუშაოს ურთიერთობა ჩამოყალიბდა. სამინისტროს ხელმისაწვდომობა და ახალგაზრდების მაქსიმალური ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ინოვაციურობა. უწყებათა შორისი თანამშრომლობა სახელმწიფო ახალგაზრდული პოლიტიკა მიღებულია უწყებათა შორისო საბჭოს მიერ, რომელშიც შედის ყველა სამინისტრო მინისტრის მოადგილეების დონეზე სახელმწიფო ახალგაზრდული პოლიტიკის სამოქმედო გეგმა, რომელიც მიღებულია უწყებათა შორისო საბჭოს მიერ, რეგულარული შეხვედრების ტრადიცია მუნიციპალიტეტების შესაბამის ახალგაზრდულ სამსახურებთან კონკრეტული წინადადების მუშაობის კოორდინაციის. სამინისტროს ხელმისაწვდომობა და ახალგაზრდების მაქსიმალური ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში და მე მინდა მადლობა გადაუხადო იმ ყველა ახალგაზრდულ ორგანიზაციას, რომლებიც თანამშრომლობენ სამინისტროსთან. ჩვენ გვაქვს ძალიან ღია თანამშრომლობა და ჩვენ მოსვლისთანავე განვაცხადეთ, რომ ეს სამინისტრო იქნებოდა ყველა ახალგაზრდული ორგანიზაციისთვის და ჩვენ შევქმნიდით იმ თავისუფალ გარემოს, რომლის მიღწევა ჩვენ შევძელით. რა თქმა უნდა, ბევრი კიდევ გასაკეთებელია მომავალში, მაგრამ ის, რაც მოხდა ამ ორი წლის ნახევრის განმავლობაში, მე ვფიქრობ, აღსანიშნავი ღირსია. ახალგაზრდული ორგანიზაციების წინადადებები, როგორც პოლიტიკის დოკუმენტზე, ასევე სამოქმედო გეგმაზე იქნა ასახული. კონკრეტული რეკომენდაციები ახალგაზრდული ორგანიზაციებისგან სამინისტროს პროექტებზე, რომელიც აუცილებლად იქნება გათვალისწინებული. ახალგაზრდულ ორგანიზაციებთან ურთიერთობის ინსტიტუციური გამყარება. ახალგაზრდული ორგანიზაციების ბაზა, რომლის მეშვეობითაც მათ ისიერად ელექტრონული ფოსტისა და სატელეფონო მზარდმის საშუალებით მიეწოდებათ ინფორმაციები. ინოვაციურობა, ახალგაზრდული პროექტების აბსოლუტური უმრავლესობა ახალია და რითიც შეგვიძლია ვიამახოთ, არის ის, რომ ატარებს წარწერას ჭარებში დამზადებულია საქართველოში. ჩვენ შევძელით, რომ სამინისტრო გვექცია პროგრესული იდეების ცენტრად. იდეური გარდატეხა იყო, როდესაც ციხეში ძალადობა ჩავანაცვლეთ რაგბით, ფეხბურთით და არაფორმალური განათლებით. ახალგაზრდა ელჩების პროექტი, რომელმაც დაანახა ახალგაზრდებს, რომ ისინი სახელმწიფოს სჭირდება და ჩართო სახელმწიფოებრივ საქმეში.
პროფესიული ორიენტაცია, რომელსაც უკვე 100.000-მდე მომხმარებელი ყავს და ინოვაციური ფორმით ეხმარება სწორი პროფესიული არჩევანის გაკეთებაში. სტუდენტური თვითმმართველობების რეფორმის პროცესი და მათი გაერთიანება პროგრესული იდეების გარშემო. დაიწყეთ სრულიად ახალი მიმართულების სოციალური მეწარმეობის დაფინანსება, რომლის საშუალებითაც დედაქალაქსა და საქართველოს სხვადასხვა რეგიონში გაიხსნა 8 საწარმო, გაიხსნა და ახალგაზრდები დასახლდა. ახალგაზრდულ მიმართულებაზე საუბარი საათობით შეიძლება, მაგრამ ამ ფორმატში უბრალოდ ვიმაცოთ, ჩვენ შევძელით ის, რომ ნებისმიერმა ახალგაზრდამ იცის, რომ ეს მისი სამინისტროა და რომ საჯარო ხელისუფლება მისი სახურია და არა პირიქით. მე ვამაყობ იმით, რომ სამინისტრომ არაერთხელ დაიცვა თავისუფლების იდეა და ემსახურება დემოკრატიულ ღირებულებას. რაც შეეხება სპორტს, ორი წლის განმავლობაში ეტაპობრივად გაიზარდა სპორტის დაფინანსება. 13-14 წლებში სპორტის მხარდაჭერისთვის სახელმწიფო სამინისტროს ჯამში 96 მილიონზე მეტი ლარი გამოუღდა. ასევე გაიზარდა სპორტსმენთა პრემირებისა და სტიპენდირების ბიუჯეტი. ჩამოყალიბდა სპორტის სახელმწიფო მართვის ახალი სისტემა, რომლის ფარგლებშიც გაიზარდა სპორტული ფედერაციების დაფინანსება და განხორციელდა მასობრივი სპორტის განვითარების მრავალი პროექტი. და მე აქ მინდა გავძინო, რომ ჩვენ იმ წორგზაზე დავდექით, როცა აქ ძანდებიან სპორტის ფედერაციების პრეზიდენტები და მათ დიდი მადლობა გადაუხადო მართლაც სანიმუშო პარტნიორობისთვის. რა თქმა უნდა, ბევრი პრობლემა დგას სპორტის წინაშე, ბევრი გამოწვევა, მაგრამ ჩვენ ყისიერ დავიწყეთ ის ურთიერთობების ჩამოყალიბება, რომელიც იყო დამოკიდებული და დამხარებული პარტნიორულ ურთიერთობაზე, რაც იყო საწინდარი დეპოლიტიზაციისა და ჩაურევლობისა, რომელიც ჩვენ განვაცხადეთ და რაც იყო ჩვენი დანაპირები საზოგადოების წინაშე. 2013-14 წლებში შეიქმნა სპორტსმენთა ხელშეწყობის სახელმწიფო მიზნობრივი პროგრამა, რომლის ფარგლებში სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ ორი წლის განმავლობაში 8 მილიონზე მეტი ლარი გასცა. სპორტის სფეროში დამსახურებულ მოღვაწეთა სპორტსმენთა სოციალური უზრუნველყოფისათვის კი დახარჯულია 9 მილიონ 100 000 ლარი, როცა 2012 წლამდე წლიურად გამოყოფილი იყო მხოლოდ 2 მილიონ ნახევარი. შემუშავდა სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარების სამოქმედო გეგმა, რომლის ფარგლებში ქვეყნის სპორტული ინფრასტრუქტურა შეემატა და ემატება ოლიმპიური თანამედროვე საერთაშორისო დონის ევროპული აუზი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მულტიფუნქციური სპორტის სასახლე, რომელიც მზად იქნება უახლოეს ხანში და ღირსეულად უმასპინძლებს ჩვენ ახალგაზრდებს ოლიმპიურ ფესტივალზე. 2015 წლის ოლიმპიური ფესტივალის ფარგლებში გარემონტდა და აშენდა 10-მდე სპორტული ობიექტი. იწყება ბათუმის და თელავის სპორტის სასახლეების, მულტიფუნქციური სასახლეების პროექტირების სამუშაოები. ფალავანთა კლუბის რემონტი, რეაბილიტაცია, უტარდება ფოთის, წყალტუბოს, ხოლო მომავალში უნდა აშენდეს უახლოესი მომავალ წელს უკვე ზუგდიდის სტადიონი, ბათუმის სტადიონი, რომელიც დაინგრა წინა ხელისუფლების დროს და ჩვენი ხელისუფლების დროს ეს ყველაფერი გაკეთდება. სრულდება ზუგდიდის ყინული სასახლის მშენებლობაც. ქვეყნის 38 მუნიციპალიტეტში დამონტაჟდა სავარჯიშო მოწყობილობები და ასე შემდეგ. მსგავსი სპორტული ობიექტების მშენებლობა, როგორც 2013 წლიდან მიმდინარეობს საქართველოში, უკანასკნელი 25 წლის განმავლობაში არ წარმოებულა საქართველოში სპორტის მიმართულებით და ეს მე მინდა სიამაყით განვაცხადო. სწორედ ამ ყველაფრის შედეგია, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში 60%-ზე მეტი გაიზარდა სპორტის სხვადასხვა სახეობაში მოვარჯიშე პირთა რაოდენობა. ამ პერიოდში ქართულმა სპორტსმენებმა მონაწილეობა მიიღეს 178 საერთაშორისო სპორტულ ასპარეზობაში. 2013 წელს ქართულმა სპორტსმენებმა ოლიმპიურ და არაოლიმპიურ სპორტის სახეობებში მოიპოვეს 412 მედალი, 2014 წელს 551 მედალი, სადაც 1000 მედალამდეა ორი წლის განმავლობაში მოპოვებული და მართლაც დიდი ციფრია ეს ჩვენაირი ქვეყნისთვის, როცა ვადარებთ ჩვენ თანამედროვე ევროპულ თუ
სხვა ქვეყნის მაგალითებს შთამბეჭდა ვიციფრია და მართლაც სპორტი საქართველოში იმიტომ არის ესეთი საყვარელი და თქვენი ყურადღება ჩვენს მიმართ ალბათ ამით არის გამოწვეული უფრო. ასევე აღსანიშნავია, რომ ამ ორი წლის მანძილზე საქართველოს შემდეგი საერთაშორისო სპორტული ღონისძიებების მასპინძლობის უფლება მოიპოვა და მართლა ამ ორი წლის განმავლობაში უპრეცედენტოდ ბევრი რაოდენობა საერთაშორისო შეჯიბრებების ჩატარდა, რომელიც გახდა სამაგალითო, სანიმუშო და სავიზიტო ბარათი ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ქალაქის, სადაც ჩატარდა უახლესი გახლავთ ზალოსნობის ევროპის ჩემპიონატის ჩატარება, რომელიც პირდაპირ ეთერში ევროსპორტზე გადაიცემოდა და ამ ტურნირის ორგანიზებამ ფედერაციის მიერ, ზალოსნობის სპორტის სამინისტროს მიერ მართლაც სანიმუშო ხება დაიმსახურა საერთაშორისო ფედერაციის. მაგრამ მე ჩამონათვალს გავაკეთებ, ეს არის 2014 წლის გრან-პრი ქალთა ჭადრაკში, 14 წლის გრან-პრი ზიუდოში, რომელმაც მოუტანა ქვეყანას მართლაც უპრეცედენტო პროგრამა, რომელიც ხორციელდება 11 რეგიონში, გარემონტდა და დამონტაჟდა ტატამები, 40-მდე მწვნელს დაენიშნა ხელფასები და უკვე მომავალი წლიდან ამაც უკვე ჩვენ პროგრამული ხასიათი ექნება და ეს პროგრამა განვითარდება დაახლოებით $300,000-ზე მეტი ინვესტიცია. ჩვენ მოვიზიდეთ საერთაშორისო ფედერაციიდან, დიდი მადლობა მინდა ძიუდოს ფედერაციას, იმიტომ რომ ძიუდო გახლავთ ის სპორტის სახეობა, რომელმაც ამ წლების განმავლობაში მართლაც არნახული წარმატებებს მიაღწია და ჩვენი ბიჭები სულ არიან იმ მოწინავე თადიგებში და ალბათ ბოლო გრან-პრიმაც დაგვანახა თუ რა მხელა პოტენციალი აქვს ჩვენ ძიუდოს და იმ ახალგაზრდების შემხედვარი, რომელებიც მოდიან უკვე ჩვენ იმედი გვაქვს 2020 და 2000 შემდეგში 2024 წლის ოლიმპიადაზე ჩვენ ღირსეული შემცვლელები გვეყოლება იმ ბიჭების, რომლებიც დღეს ჭიდაობენ ძიუდოს. ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი წალგურში. წალგურთელების მართლაც გამორჩეული გამარჯვება იყო, იმიტომ რომ ქვეყანაში სადაც ნორმალური აუზიც კი არ არსებობს, ხო, ამ ბიჭებმა გმირობის ტოლფასი რამ გააკეთეს და მოხდნენ 12 საუკეთესო გუნდში. ეს ჩვენს მიერ იქნა კიდევაც აღნიშნული, ჩვენმა მთავრობამაც დააფასა ბიჭების მართლაც არნახული ფედერაციის სანიმუშო მუშაობა და ესეც მეტყველებს იმაზე, თუ როგორი ურთიერთობა უნდა ქონდეს სახელმწიფოს ფედერაციებთან. ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი ფარიკაობაში 23 წლამდე, სადაც გამოიჩინეს თავი ჩვენმა სპორტსმენებმა და მე მინდა ვთქვა, რომ უახლოესი რამოდენიმე წელია და ფარიკაობა მართლაც წინ გადადგმული ნაბიჯებს განიცდის და ვითარდება იმ მიმართულებით, რომ რეგიონებში, სამეგრელოში, ქუთაისში დაიწყო ძალიან დიდი რაოდენობით ბავშვების ჩართულობა ფარიკაობაში. მართლაც ეს ჯენტლმენური სპორტის სახეობა ჩვენ ქვეყანაში იმ ტრადიციების გამძლებელი ხდება, რომელიც აქამდე იყო და დიდი მადლობა კიდევ გადაუხადო მე ფარიკაობის ფედერაციას, იმიტომ რომ მათ გააკეთეს ფაქტიურად მართლაც ბევრი, მაგრამ კიდევ უფრო მეტია გასაკეთებელი, იმიტომ რომ სპორტში ყოველდღიური, ყოველთვიური, ყოველწლიური მუშაობა საჭირო, რომ ჩვენი მასშტაბებს მივახციოთ, რა მასშტაბებით გვინდა ყველას ჩართულობა, ყველას მონაწილეობა სპორტულ აქტივობებში. მე მინდა გავაგრძელო ეს ჩამონათვალი და 2015 წლის 16 წლამდე საჭადრაკო ოლიმპიადა, თქვა ევროპის ჩემპიონატი ძალოსნობაში, მსოფლიო ჩემპიონატი დიაცსა და ტრიაცში, რომელიც წელს გამართება, 2016 წლის ევროპის ჩემპიონატი კარატეში. კარატეც მინდა დავაფიქსირო, რომ კარატეს მართლაც შთამბეჭდავი, აგრეთვე მასობრიობა და გაზდა კარატეში ჩართული ახალგაზრდებისა. მოიტანა ევროპის ჩემპიონატზე გამარჯვებამ სულ ახლახან ჩვენმა დიდებმაც, უფროსებმაც, სინიორებმაც და ახალგაზრდებმაც გაიმარჯვეს ევროპის ჩემპიონატზე კარატეში და ესეც მიანიშნეს იმაზე, რომ ძალიან მიზანმიმართული, სტრუქტურულად სწორად ჩამოყალიბებული მუშაობა მიდის ფედერაციებში ამ მიმართულებით. 16 წლის ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი ძლევის უცნობაში, 17 წლის ხელბურთის ახალგაზრდული მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ რეგიონებში გაჩნდეს მულტიფუნქციური დარბაზები, რომელიც ჩვენ უკვე დავიწყე და
მაღლი კორპუსთან შენდება, ის იქნება ერთ-ერთი და ესეთივე იქნება თელავში, ქუთაისში, ზუგდიდში, რუსთავში, ფოთში, არ გამომჩეს, ბათუმში, რა თქმა უნდა, ჩვენ პროექტირებას ვიწყებთ ახლა, შემდგომში უკვე მშენებლობის პერსპექტივაც გაჩნდება, 2017 წელს ჩვენ უმასპინძლოთ მართლაც ამ დიდ შეჯიბრს, სოფლიო ჩემპიონატის მართალი ახალგაზრდებში, მაგრამ სოფლიო ჩემპიონატია 24 გუნდი ჩამოდის. სოფლიო თასი ჭადრაკში ვაჟებს შორის. ეს იმ პროგრამის ნაწილია, რომელიც კრიტიკის ქალცელში გავეხვიე ჩვენ. რა თქმა უნდა, 2018 წლის ოლიმპიადა, რომელშიც უპრეცედენტო დიდი რაოდენობით ქვეყნები, 180 ქვეყანამ უნდა მიიღოს მონაწილეობა და ეს არის ის პროგრამა, იმ პროგრამის ნაწილი, რომელიც ხორციელდება ამ 5 წლის განმავლობაში და მე არ მინდა გამომჩეს და რა თქმა უნდა ეს ბოლოს მოვიტოვე, მე მინდა საზოგადოებას ვაუწყო, ხმამაღლა ეს დადასტურებული ჯერ არ არის და გადაწყვეტილი, მაგრამ 2017 წლის 20 წლამდე მსოფლიო ჩემპიონობას ჩვენ შევიტანეთ განაცხადული რაფში და ვიმედოვდებთ, რა თქმა უნდა, ალბათ ეს ფედერაცია გააკეთებს უკვე განცხადებას 13 მაისს, ჩვენ 13 მაისს გამარჯვების დღეა, ისედაც ფეხბურთის გამარჯვების ფონზე ვიძახი და ეს დიდი გამარჯვებაც ამ დღეს უნდა ვიზეიმოთ სპორტულმა საზოგადოებამ, იმიტომ რომ რეგბის მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარება მართლაც უპრეცედენტო გახდება, იმიტომ რომ ეს ნიშნავს 24 ახალი სავარჯიშო მოედანი, რომელიც შემდეგ გაიყოფა და 10 დარჩება ფეხბურთს და ის ქალაქის მოედნები, რომელიც გაპარტახდა საქართველოში საფეხბურთო მოედნებს გულისხმო, ეს მოედნები გაჩნდება თბილისში, ქუთაისში და რეგს მართლაც დიდი შანსი აქვს, რომ უმასპინძლოს ამ მსოფლიო ჩემპიონატს, რომელიც თავისი მნიშვნელობით ხუთეულში შედის სპორტული სათამაშო სანახაობების მიხედვით. ეს არის ჩამონათვალი, რაც ჩვენ მასპინძლობას ეხება. რა ჩვენ მოვიპოვეთ და ბევრი წინადადება უკვე დაიწყო, როგორც წყალბურთში ევროპის ჩემპიონატის ჩატარებაზე, როცა აუზი გაჩნდება, აგრეთვე ფარიკაობაზე, ძიუდოზე, ჭიდაობაზე არის უკვე ახალგაზრდული ჭიდაობის ევროპის ჩემპიონატზე ჩატარებაზე ლაპარაკი და ბევრი ისეთი რანგის და ისეთი დონის შეჯიბრება, რაც პირველ რიგში ჩვენ ქვეყანას მოუტანს დიდ გამარჯვებას და დიდ სახელს. ქართულმა სპორტმა საერთაშორისო მასშტაბი მრავალი სპორტული წარმატებებს მიაღწია. პირველად 2007 წლის შემდგენ საქართველოს ყავს მსოფლიო ჩემპიონი ოლიმპიურ სახეობაში და ავთან დიურჩიკიშვილი გახდა, იცით კარგად, და ავთო ემზადება ახლა უკვე ახალი მსოფლიო ჩემპიონატისთვის, ემზადება ოლიმპიური თამაშებისთვის, ემზადება სხვადასხვა მაღალი დონის შეჯიბრებისთვის და მე მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო ძიუდოს როლი ამ შემთხვევაში, რათა ეს წარმატება მიღწეულ იქნა. ეს არის ძალიან დიდი შრომის შედეგი, ეს არის ძნელების, ეს არის ფედერაციის, ეს არის, არ ვიცი, ჩვენი თუნდა ჩართულობა და ერთიანობა. ეს არის ის ერთიანობა, რომელიც ჭირდება დღეს სპორტს და არა უკაცრავად რაღაც ჭორები და ლაფისროლა. 2013-14 წლებში 12 მსოფლიო ჩემპიონი ყავს, 21 ევროპის ჩემპიონი. არაოლიმპიურ სახეობებში ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატის ჯამში მოპოვებულია 32 ოქროს მედალი. 2013-14 წლებში ქართველი სპორტსმენები მონაკარის საერთაშორისო ასპარეზზე გიხარით 953 მედალია, მაგრამ 324 ოქროა, 279 ვერცხლი, 360 ბრინჯაო. საქართველოს მორაგბეთა ნაკრებმა ზედიზედ მეოთხედ მოიპოვა ევროპის ერთა თასი და ასევე ზედიზედ მეოთხედ გავიდა 2015 წლის მსოფლიო თასზე. 14 წლის ივლისში წალკურთელების ასევე გამარჯვებამ მოგახსენეთ, რომ აღნიშნეს ღირსია და ჩვენ წინაზე გითხარით. 2014 წლის სექტემბერში საქართველოს კალათბურთელებზე მინდა ვთქვა, რა თქმა უნდა, ეროვნულმა ნაკრებმა პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ევრო 2015 წლის ჩემპიონატზე მოხვდა ჯგუფიდან პირველ ადგილზე. დაიწყო კალათბურთის განვითარების პროგრამა, წარმოუდგენელია სპორტი გამარჯვების გარეშე და ჩვენ ახერხი მივდივართ. ამ ყველაფრის და მიუხედავად დარწმუნებული ვარ, ამ მიღწევებს სწორედ შეაფასებს საზოგადოება. ბევრი რამ, რა თქმა უნდა, ამ მოკლე განცხადებაში ვერ იქნებოდა ასახული,
მეც მინდა არ მინდა გადავღალო საზოგადოება, იმიტომ რომ ალბათ თქვენ გოელით იმას რასაც გოელით, მეც რა თქმა უნდა ეს მინდა განვაცხადო, რომ ამ ყველაფრის მიუხედავად ბოლო დროს განვითარებული მოვლენების გათვალისწინებით არ მინდა შევიდე პოლიტიკურ დაპირისპირებაში ჩემი გუნდის წარმომადგენლებთან, კონკრეტულად საქართველოს პარლამენტის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის წევრებთან. მაგრამ განსხვავებით სახელმწიფოები ინტერესებს ვაყენებ ვიდრე ინტერესებზე მაღლა და მიმართავ ასევე მოიქცენ ეს ადამიანებიც და ნუგაცვლიან სამშობლოს პირადინე ინტერესებზე. მინდა მიმართო პრემიერ-მინისტრს, მომზადებული მაქვს განცხადება აქედან ავალ და ჩავალგარებ ამ განცხადებას კანცელარიას. ვითვალისწინებ იმასაც, რომ ჩემი გადადგომის შემდეგ მთავრობას პარლამენტის და ხელახალიდობის მოპოვება მოუწევს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, პარლამენტი ჩვენ გუნდს ამ დობას გამოუცხადებს. მე ამ გუნდის წევრი ვიყავი, ამ გუნდის სახელით მოვედი მთავრობაში, ამ გუნდთან ერთად გავიარე ბევრი ის პრობლემა და მინდა ვარდობა გადაუხადო რა თქმა უნდა თანამშრომლობისთვის. განსაკუთრებით პრემიერ-მინისტრ ბატონ ბიჭინაიმიშვილს, რომელთან ერთადაც მოვედით ჩვენ ამ მთავრობაში, ბევრი დანაპირები, რომელიც განვაცხადეთ, ჩვენ შევასრულეთ, მაგრამ ის, რაც ხდებოდა ბოლო ამ რამოდენიმე თვის განმავლობაში, ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა, არ ვიცი, ალბათ გადააბიძეს სინდის და ნამუს და მე მიუმართავ, რომ ნუ იქნებიან და პროვოკაციაზე მიუწავლენ სახელმწიფო სახელით. გადადა ყველაფერი გვერდზე და ქართულ ხალხს მისცენ ის, რაც დაპირდნენ. სწორედ ეს არის ჩემი გადადგომის მიზეზი, რომ ეს პრობლემა არ გამწვავდეს, არ გადავიდეს იმ ზღვარს, რომელიც მე ვფიქრობ უკვე გადასულია. ყველა იმ კითხვაზე, რომელიც დაისვა ამ ხნის განმავლობაში, ყველა ის ტყუილი, რომელიც იქნა ჩემი მიმართებით, ჩემი გუნდის წევრების სამინისტროს წინააღმდეგ მიმართული, მე უკვე ამ ცელ წერილში მიმართავ პრემიერ-მინისტრს, იქ ყველა კითხვაზე არის გაცემული პასუხი, ყველა იმ ადამიანზე, იმ პიროვნებაზე, ვინც ეს შეკითხვები დასვა. მაგრამ მე არ მინდა გავხდე რაღაც სპეკულაციის ნაწილი და შესაბამისად ყოველ ჩემ თანამდებობას. იმედია საზოგადოება სწორედ გაიგებს ამ გადაწყვეტილებას. მე სპორტში ვარ და სპორტში ვიქნები და ყველა იმ წავალ კითხვაზეც ძათვარ გავცე პასუხი, რომელიც აქამდე იყო. პასუხი გავეცი კიდევაც, აქ შემდეგ მომშიაც გავცემ და გავაგრძელებ იმ მოღვაწეობას, რა მოღვაწეობითაც მოვედი აქამდე. სუფთა რეპუტაციით, სუფთა ხელებით, გახსნილი გულით და ერთიანი ძალისხმევით, რომელიც მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩემ გუნდს პირველ რიგში, აი ამ ადამიანებს, რომლებიც ჩემ გვერდზე ცხედა და რომელიც აქ ბრძანდები და რომელიც ვერ მოხვდა ამაში. მე ვთხოვ პრემიერ-მინისტრს, იმ ახალ მინისტრს, რომელიც მოვა სამინისტროში, რომ შეინარჩუნოს ის კურსი, რომელიც დაისახა მისდათ სამინისტრომ ამოკლე ხანში და არაფრის დიდებით ნუ იქნება უკან დაბრუნების ცდელობა. ამიტომ მე ვაფრთხილებ ყველას, ნუ დავბრუნდებით უკან, საიდანაც ჩვენ რაზე ჩვენ უარი ვთქვით რამოდენიმე წლის წინ. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, თუ რამე კითხვაზე ვარ. არაფრის დიდებით არ არის. პრემიერ-მინისტრი ალბათ თავად გააკეთებს განცხადებას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დეტალებში მე არ ვდები. არ ყოფილა ჩემი კონსულტაცია იყო მიმართო პრემიერ-მინისტრისადმი, რომელიც მინდა ვთქვა, რომ იყო უკვე მეორე, იმიტომ რომ რამოდენიმე ხნის წინ მე მიუმართე მას, იმიტომ რომ ის, როცა იწყებოდა ის ტალღა,
ჩემი სურვილი იყო რომ ეს არ გაღრმავებულიყო და თუ ეს ამ პროცესს ვუკაცრავ გაკეთავ და ჩემი გადადგომა მე მზად ვიყავი, გადადგარიყავი ეს რამოდენიმე ხნის წინ იყო, რადგან მან არ დამეკმაყოფილა. შესაბამისად დღეს ვთხოვე რომ მე მინდა ასევე სპორტში დავჭერ და გავაგრძელო ჩემი მოღვაწეობა. შესაბამისად ეს ალბათ იქნება განკვირთვა ერთგვარი იმ პროცესებისა, რომელიც და მე მინდა რომ რაღაცნაირად ეს ვაუწყო საზოგადოებას, რომ ეს განკვირთვა მოხდება და შესაბამისად ალბათ ეს იქნება ბიძინა ირანიშვილთან არანაირი შეხვედრა არ ყოფილა, არ ყოფილა. მე მადლობა მინდა რომ ბიძინა გადაუხადო იმისთვის, რომ მე მინისტრ დავინიშნეს, რომ მისი დამსახურება და მათ ამირჩიერებენ მინისტრად. ასე მე გავაგზავნე, მე ასე არ მივდივარ, მე არ ვრჩები, მე ვაგზელებ ჩემ სპორტულ მუშაობას, მე არ ალბათ სხვა უწყებაში ვერ წავალ და ვერ მიმუშავე, თუმცა პროფესიით იურისტი ვარ. ამიტომ მე გავაგზავნე მუშაობას, რომ არის არჩევნები, არის ოლიმპიური კომიტეტის არჩევნები მომავალ წელს და შეიძლება მოემზადო ოლიმპიური კომიტეტის არჩევნების ის შეიძლება სხვადასხვა სპორტულ ორგანიზაციაში მიიღო მონაწილეობა, არის ბევრი თემა, რომელიც არის დამჯერებული იყო ესეთი გარანტო აღმოსავლეთ დასამწყობი 11 პარლამენტარისტი შეფასება მიუმეტეს სისტემა. ბოთო, ვერ გეტყვი, ვერ გეტყვი. მე გადაწყვეტილება მივიღე, გადაწყვეტილი პასუხები არის, რომელიც თქვენ შეგიძლიათ აიღოთ ჩვენი ვებსაიტიდან. ეს არის საჯარო, ყველა ეთქვაზე პასუხი რა თქმები დაისვა. იმ სწორობაზე არის გაცემული დანარჩენი დიდი მადლობა. მე მინდა არა დაპირისპირება, დიდი მადლობა და თქვენ დიდი მადლობა იმით რომ ასე გულისხმობთ ეკიდებით ჩვენ საქმიანობას და მომავალშიც იმედია შევხვდებით. დიდი მადლობა.